საღამომში დობის ეთერში გამოკითხვა ნათია მიქიაშვილთან ერთად. ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს? საქართველოს ხელისუფლება, ქართველი გლეხი თუ ინვესტორი? გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლიუ გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. გორის რაიონის სოფელ ზეღდულეთის საძოვრებზე ამ დროისთვის ხმის პროცესი შეჩერებულია. საძოვრებზე მოხნა მას შემდეგ შეწყდა, რაც მოსახლეობის მხარდასაჭერად ადგილზე თავისუფალი დემოკრატებისა და ქართული პარტიის ლიდერები ჩავიდნენ. ოპოზიციამ ხარის გუბერნატორ ზურაბ არსაშვილთან პრობლემის გადასაჭრელად მოლაპარაკებას აწარმოებს. ამ დროისთვის კონკრეტულად გადაწყვეტილებას ადგილობრივებიც ელოდებიან. სოფელ ზეღდულეთის მაცხოვრებლებსა და შიდა ქართლის პოლიციის სამხარეო პოლიციის თანამშრომლებს შორის დღეს ფიზიკური შეხლა-შემოხლა მოხდა. ინციდენტი მას შემდეგ მოხდა, როცა ადგილობრივები შეეცადნენ სოფლის გასხლისებულ საძოვრებზე მეპატრონისთვის მიწის დამუშავების უფლება არ მიეცათ. გლეხების მცდელობა პოლიციამ აღკვეთა. დაკავებულია სოფლის მკვიდრი რომან ალაძე. მოსახლეობა აცხადებს, რომ სოფლის საძოვრები უჩუმრად გაიყიდა. მათივე ცნობით, გარდა საძოვრებისა, რომლის რაოდენობა 75 ჰექტარამდეა, ტერიტორია შეადგენს, გაყიდულია 100 ჰექტარამდე მიწები. ამის შესახებ კი გლეხებმა მხოლოდ მაშინ შეიტყვეს, როცა მათ ამ ტერიტორიებზე საქონლის გაშვება აუკრძალეს. ზეღდულეთი ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრე სოფელია და იქ 400 კომბლი ცხოვრობს. მაშ ასე როგორ ფიქრობთ თქვენ, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს? საქართველოს ხელისუფლება, ქართველი გლეხი თუ ინვესტორი? პირველი მაყურებელი დღეისთვის საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო, გამარჯობა, რა უნდა გლეხი? თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ შეიძლება და გაყიდულიყო ეს მიწები, ისე რომ გლეხები არ ჩაიყენებინათ საქმის კურსში? იმიტომ რომ იქ იმპორტით რო შემოიტანონ რა თვითონ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გთხოვთ აქტიურად ასევე ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლიუ გამოკითხვაჯი. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს? ქართველი გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. მიწას უნდა განაგებდეს ის, ვინც ამუშავებს, ვინც პროდუქტს ქნის. დიახ. კომუნისტების დროს ერთი გლეხის ოჯახი ინახავდა 16 ქალაქის ოჯახს. იმდენი შემოსავალი ჰქონდა. რატომ გაყიდეს ეს მიწები, ისე რომ თქვა გლეხებმა არ იცოდნენ ამის შესახებ? თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ გაგიკვირდათ ამ ხელისუფლებისაგან, სადაც ქვეყანას, რომელსაც ბურების ჩამოსახლება უნდოდა, ეხლა კი კახელები რომ გაუწიეს წინააღმდეგობა წაეკირვნენ იქიდან, ეხლა ინდოელებს მიყიდეს მიწები კახეთში და კახელები ალბათია მათაც გაუმასპინძლდებიან, ისე როგორ დღეს ეს გორის რაიონში მოხდა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლიუ გამოკითხვაჯი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. რა თქმა უნდა, გლეხი. როგორ ფიქრობთ თქვენ ამ შემთხვევაში, რატომ გაიყიდა ეს მიწები, ისე რომ გლეხები არ იყვნენ საქმის კურსში ჩაღანებული? იმიტომ რომ გაყიდეს და ჩაიდეს ფული ჯიბეში. და რა უნდა ქნან იმ გლეხებმა, რომლებიც თქვა რამდენიმე წლის განმავლობაში? პროტესტი უნდა გამოთქვან, რა მეტი რა უნდა ქნან? არ უნდა დაუთმონ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ტელეკომპანია მაესტროში ზარები არ ფილტრება და შესაბამისად ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია გამოხატოს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. რა თქმა უნდა, გლეხებს. ეს რა საშინელი კადრები ვიხილე ახლა. შემახსენებ ხელისუფლებას, რომ ღმერთს გლეხები, გაჭირებულები და მუშები უყვარს სწორედ არა მდიდრები. წაიკითხონ სახარება, რომ მდიდარი ვერ მოხდება მართლა. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი დღევანდელი შეკითხვა შემდეგ ნაირად ჟღერს. ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას? ქართველი გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? პასუხები ამ დროისთვის ინტერნეტში შემდეგ ნაირად არის გადანაწილებული. გამოკითხულთა 93% ფიქრობს, რომ ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს. 4% მიაჩნია, რომ ეს ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს. ინვესტორის სასარგებლო ჯერჯერობით არც ერთ გამოკითხვას ხმა არ მიუცია. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობა. გლეხი უნდა განკარგავდეს, რა თქმა უნდა, ერთ პიროვნულად და სანამ თქვენთან გადმოვრთავდი, ახლა მე უყურებდი მეორე არხზე ცაგარეიშვილი საპარლამენტო იმას რომ მართავდა ბრიფინგს და ასეთი რამ თქვა, რომ ესე იგი ხუთი ტრაქტორი უყენიათო მაგ ბაღდადში ზუსტად და აკუმულატორები აქვს 60 ლი და სავალი ნაწილი აქვსა დაშლილი რა, ანუ წყობრიდან არის გამოყვანილი და არის პირობა ასეთი, თუ იყიდით ჩვენგან, ანუ მთავრობისგან
ჰიბრიდულ ჯიშის სიმინც, მაშინ დაგიხნავთ მიწას. თუ არ იყიდით, მაშინ რაც აგაქვთ მაგასაც დაგარტყმევთ. ანუ თქვენი ხელით ხელს გამოგჭრით, გამოგაჭრევინეთ. აი რაზეა საუბარი. ესენი ისეთი რაღაცა უნდა მოხდეს ჩვენის მხრიდან ხალხისგან, რომ ცუბუქათ უნდა დავამხოთ ისე, რომ ასო არ ახვეთ მთელი ამათ. ამას მე ბენო ეჯიბაშვილი ვაცხოვ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა. ზარისთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. საღამო მშვიდობისა, ეთერში ხართ. ეთერში ხალბატონო. დიახ, გისმენთ. თქვენი ძიძი სიყვარულით გიყურეთ მაგ. დიახ. თქვენ გადაცემას და. მადლობთ. აი დღევანდელი დღისა გოლის მიწის. კი ბატონო, თქვით, გისმენთ. ხო და გორის მიწის ამბავი რო არის რა გლეხებისა. დიახ. ხო და საძოვარები და ისინი რო არის და თავი მაგია და მაგი როგორ უნდა გადაწყდეს, მაგი თქვენ როგორ ფიქრობთ, სწორედ ამ თემას უკავშირდება ჩვენი დღევანდელი შეკითხვა, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს, გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? ინვესტორი იცი რომელია, ქალბატონო, საქართველო გაყიდული უკვე. და ვის უნდა ეკუთვნოდეს ეს მიწები, თქვენ როგორ ფიქრობთ? ვის უნდა ეკუთვნოდეს? მაგი უნდა ეკუთვნოდეს გლეხებს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა. ზარისთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. გთხოვთ აქტიურად ასევე ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა ჯი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ვის უნდა ეკუთვნოდეს და რა თქმა უნდა გლეხებს? დიახ. რაც ამებმა ეს მეურნეობები და კოლმეურნეობები მოშალეს საერთოდ, ამ თავისუფლება რომ მოუდათ ამ ქვეყანას და თავისუფალი რომ ყველა ვარ დღეს ფასიურად ასასმიად გავგიჟდით ყველა, ხო? ვედავებით ვიღაცას, რომ რატო და როცა შენი ხელისუფლება გლეხებს აიძულებს, რომ თოხის გადააგუდოს, ყველაფერის გადააგდოს და ვაჭრუნებათ აქციონს. მთელი საქართველო ჩამოსულია თბილისში და ვაჭროს. რატო ვაჭროს? იმიტომ რომ მას სოფელში არაფრის გასაქანი აღარ აქვს. იძულებულია რომ აქ ჩამოვიდეს და აი ტრაქტორები რომ აქ შენახული ნიშანს და ჩამოანთქლებს და გამოფენასავით რომ გვაჩვენებს, მისცეს იმ ხალხს და დააგვანებოს თავი გადაშენდეს რა წავიდეს ამ ქვეყანაში. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი დღევანდელ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს, ხელისუფლება, ქართველი გლეხი თუ ინვესტორი? შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით, საბერძნეთიდან გიკავშირდებით. დიახ, გისმენთ. საერთოდ ქალბატონო ნათიას, მთელი საქართველო გაყიდულია. დიახ. გლეხები ხო, რა ვიცი რა, საერთოდ ყურადღებას არ აქცევენ, არაფერს არ აქცევენ და რა ვიცი რა, ამთავრობის რა გითხრა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? დაკვირვებულები ვართ. დაკვირვე საერთოდ არც კონკრეტულად არ გეუბნებით მაგ მიწებზე და იმეებზე. ეხა ცოტა კითხვას გადავდივარ უკაცრავად, მაგრამ გიკავშირდებით საბერძნეთთან მთელი ქართველების სახელით. რომ საერთოდ საქართველოში სამართალი არ არსებობს. არ არსებობს. ჩვენ აქ ჩამოსულები ვართ მოსამსახურებად, ხვირს ბებიებს, ბაბუებს ულით და ჩვენი პრეზიდენტს ჩინელები ჩამოყავს და იმას ამუშავებს მაგ. გასაგებია. ცოტა ჩვენ მოგხედოს, აკეთ უფრო უკეთესი იქნება. გასაგებია. პრეზიდენტი ნამდვილად არ ქვია მაგას. უღმესი მადლობა, დიდ პატივს გცემ, დიდი სიყვარული მთელი ემიგრანტები თქვენ ტელევიზიას უყურებ და თქვენი ტელევიზიის მიმართ, არ ვიცი რა, ძალიან მაგრები ხართ. მაგრები ხართ ყველაფერთვის. დიდი მადლობა ზარისთვის და თქვენი ამგვარი პოზიციისთვის ჩვენ ტელევიზიის მიმართ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს, ქართველი გლეხი, ინვესტორი თუ საქართველოს ხელისუფლება? შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ნათია. გამარჯობა, გისმენთ. მიყვარხართ ძალიან, ვრეკავ შენი გულისთვის. დიდი მადლობა. მოწვა გაგიზატო შენი ერთადერთი შვილი. ძალიან გამეხადა პირველად უყურებ და დრომ დაგინახე, ძალიან გამეხადა და ამიტომ ვრეკავ. შეკითხვასთან დაკავშირებით თუ გეცოდინება ისეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, პასუხი უფრო კონკრეტულები რომ ვიღოთ? არ მინდა მაგ საკითხზე ლაპარაკი, ნათია. იმდენად კინოულ რამეს უყურე სიუჟეტი, ახლა ძალიან ამეშალა ნერვები, მაგრამ თქვენი დანახვით გავიხარე და
გეფერები და ღმერთმა დალოცული გამყოფოს მიყვარხარ ძალიან. მადლობს, მადლობს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ტელეფონის ნომერია 317-994, ტელეკომპანია მაესტრო შეზარები არიფილტრება და ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია გამოხატოს. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიზანს? საქართველოს ხელისუფლება, ქართველი გლეხი თუ ინვესტორი? შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. ვინ უნდა განკარგავდეს და გლეხმა? თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გაყიდეს მიწები ისე რომ გლეხები არ ჩააყენეს საქმის კურსში? ბატონო, რატომ გაყიდა ხელისუფლებამ თქვა მიწა ისე რომ გლეხი არ ჩააყენა საქმის კურსში? გლეხები სწორედ ამას თავის ნება არის, რასაც უნდა იმას გააკეთებს თავრობა. გლეხის კამდე ვინ მივა? ეგენი არის ბატონ პატრონები, ჩოდონი არიან ის გლეხები. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში შემოვიდა 12 სატელეფონო ზარი. აქედან ერთ მაყურებელს შეკითხვაზე პასუხი არ ჰქონდა, ხოლო დანარჩენი 11 მაყურებელი მიიჩნევს, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა გლეხს უნდა ეკუთვნოდეს და ის უნდა განკარგავდეს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გენეცვალე. დიახ, გისმენთ. პირველ რიგში რა თქმა უნდა გლეხებს უნდა ეკუთვნოდეს, მაგრამ ვინ კითხავს საერთოდ ჩვენ რამეს? მაგრამ ერთი რიცი რა მინდა, ნადია, გენეცვალე, აი პოლიციელებს ან დედა არ აყავთ, ან და არ აყავთ, ესე ტვინ გაყინულები, ნუ თუ რას იღებენ ამისთანაც, რომ საკუთარ ხალხს ასე ექცევიან? გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიზანს? გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? შემდეგი მაყურებელი ამ შეკითხვაზე პასუხით ეთერში. საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. გლეხი რა თქმა უნდა ნათია. როგორ ფიქრობთ, რატომ შეიძლება გაიყიდა ხელისუფლებას ეს მიწები ისე რომ გლეხები არ ჩაიყენებინა საქმის კურსში? იმიტომ რომ ადამიანები დაღართულიან ქართულ ხალხს. ან რატომ ჩემს საყვარელ ორშაბათის გამოკითხვის თემა მინდა მოგატოდოთ? დიახ, ისმის. რატომ ისმის ქართველი ადამიანები ამდას? ქართულ ხალხი რატომ ისმენთ ამდას? გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. 317-994 ჩვენი ტელეფონის ნომერია და ნებისმიერ თქვენგან შეუძლია პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია გამოხატოს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. მივესალმები თქვენს ყველა ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, საშინელება იყო ის კადრები, რაც ვიხილეთ. ქართველს საკუთარ მიწას ართმევენ და უყიდიან. რა თქმა უნდა, ეს უნდა კითხო, ელემენტარულად კითხო მაინც გლეხს, რაგნას, რითი იარსებოს. გასაგებია და შეკითხვას დაგესვამ, თუ შეიძლება, როგორ ფიქრობთ, რატომ შეიძლება და გაყიდულიყო ის მიწები, რომელიც ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრად არის, ისე რომ გლეხებიც არ ჩაეღანებინათ საქმის კურსში? რა თქმა უნდა, თავისი ბიუჯეტის შესავსებად და ვითომ ინვესტორები ჩამოყავთ. ნაცვლად იმისა, შენი ადამიანები, გასულები, გახვეწილები ქვეყნიდან, დაასაქმო, შეუქმნა ელემენტარული პირობები, ჩამოყავს ვინ კაცმა არ იცის. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი, რომლის შედეგებიც ამ დროისთვის შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 94% თვლის, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს გლეხი უნდა განკარგავდეს. ხელისუფლება ასე თვლის. გამოკითხულთა თითქმის 4% პასუხი შეკითხვაზე არ აქვს. გამოკითხულთა 2% ჯერჯერობით ინვესტორის სასარგებლოდ, არც ერთი გამოკითხული არ აძლევს ხმას. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, პირველ პასუხი ეგრევე პასუხი დასაკვირველია გლეხმა, ამ შემთხვევაში გლეხმა, მაგრამ საერთოდ საქართველოში მინდა გითხრათ, რომ მიწები ძველად იყო განკარგული საჭიროების მიხედვით. ეს სახელმწიფოსია, ეს ამისია, ეს იმისია, მაგრამ ეხლა ხო ჩვენ სახელმწიფოში არ არსებობს არანაირი აღწერა. ის კი არა, მოსახლეობა არ არის აღწერილი, რამდენი კაცია, რამდენი მიწა, ვისი ოლქია, ვისი რაიონია. ხო და ამით სარგებლობს ეს ჩვენი მთავრობა, სპეციალურად აკეთებს ამ არაღრიცხვას. გააუქმა ცესეუ, ეგეთი ორგანიზაცია იყო, ცენტრალური სტატისტიკური სამმართველო. ხო და აი ეს გულაობს რა, მოკლედ მაპატიეთ ჟარგონისთვის, მაგრამ გულაობს. რასაც უნდა იმას აკეთებს. ჩვენ გაჩუმებულები ვართ, იცით, ახლა გინდა ინდოელს და გაჯენსთავზე, გინდა ბურზე, გინდა ჩინელს. ხო და არანაირი მაგათ ხო სულისკვეთება არ აქვთ და არ აქვთ სამშობლოს და ეროვნული გზნობები. ხო და ამიტომ გენეცვალე, აი ახლა მე ჩემს თანამემამულებს ვეტყოდი, ყველამ ჩვენო, აი ვინც ვისთან არის სულისკვეთებით, იქ ლეიბორისთან ახარ თუ ფორუმელთან ხარ თუ თავისუფალ დემოკრატთა თუ ვიღაცასთან ხარ, აი უნდა მიხვიდე იქ და უთხრა, რომ წამო, წავიდეთ და
Ава ერთად დავდგეთ იმ გლეხების გვერდითო. როგორ შეიძლება ასეთი ჩაგვრა? მაგრამ ჩვენ ვდივართ სახლებში და არა და არ ვაკეთებთ ამას. გასაგებია, მადლობა. ზარისთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. ჰალო. გამარჯობა, გისმენთ. მაესტროა? კი ბატონო, ეთერში ხართ. ზესტაბოვიდან გაძახებს, გალბაზონო, ვიცი თაობაზე. დიახ, გისმენთ. ჩვენთან ესეთი რამე ხდება, ცხოვრობ ქალაქ ზესტაბონში. დიახ. ვიყავით კოლმეურების წევრი დასაბამიდან. დიახ. მერე შემ მოგვცეს ადგილები, შემ შეგვისეს. კი ბატონო. 2005-ში გავატარე რესში. დიახ. დღეს მივდივარ. დიახ. და მეუბნებია, თუ სახლის ეზოზე არ არის მიერთებული ტერიტორია. დიახ. აღარ მიტარებენ რესში და რომელ კანონზეა ლაბორატორიაში? თქვენ თუ არ შეწუხდებით, შეგიძლიათ საკუთარი ტელეფონის ნომერი დადავთ ჩემს პროდიუსერთან, რომელიც გაგესალმებათ ეთერის მერე და ჩვენ ვეცდებით აუცილებლად დაგიკავშირდეთ. აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით. ახლა მოგაწონეთ პირდაპირ ნომერი? ახლა პირდაპირ ეთერში ნუ მომაწყდით პროდიუსერი დაგელაპარაკებათ. მადლობა ზარისთვის. გადაცემის შემდეგ დაარეგეთ. მადლობა ზარისთვის. მე შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გთხოვთ ასევე აქტიურად ჩვენს ვემისამარძე 3W გამოკითხვა. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიზას? ქართველი გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? ამ დროისთვის ჩვენი ინტერნეტ მონაცემები შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 93% თვლის, რომ ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს, 4% მიიჩნევს, რომ ხელისუფლება. პასუხი შეკითხვაზე არ აქვს გამოკითხულთა 2%-ს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით, მე მონათელი. საღამო მშვიდობისა, გისმენთ. ესა აქ უფრო ღრმად არის. არათანასწორი პრივილეგიებმა და თვითმმართველობის უფლებების არ ხონამ ქნა ეს ყველაფერი. განავითარა უკულტურო ხამებისა და სიტრვის მასა. დიახ. რომლებმაც ბოლო ანგარიშ სწორებით დაღუპა როგორც სახელმწიფო, ისე ხალხი. დიახ. ეს უნდა განკარგავდეს მას. თვითმმართველობა. დიახ. არჩეული თვითო ხალხის მიერ. ეს არ მოხდებოდა მას. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. საღამო მშვიდობისა. რა უნდა მოხდეს და უნდა პირველ რიგში უნდა ხალხი გამოვიდეს. დიახ. და უნდა ანუ სხვა გზა აღარ დარჩა, ძალის მიერ გზით უნდა შეიცვალოს ხელისუფლება. გასაგებია. ყველა პასუხზე ეგ არის რა. ყველა კითხვაზე. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. გთხოვთ ასევე აქტიურად ჩვენს ვემისამარძე 3W გამოკითხვა. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ. გენოცვალი, იცით რა შეასაკვი? ისედაც დიდი უბედურება დავემართა. მთელი გორის რაიონი დაიქცა და კიდე გორში ვინც დარჩა, იმათ შეიძლება რამე ვინმე წაართვას? სწორედ იმ სოფელზეა საუბარი, რომელიც ესაზღვრება ამ მოკეთებულ ტერიტორიას. ხო, შეიძლება აიქ არ არის არჩეული დეპუტატიო, ესაო, ისაო და ამისთან არამედ როგორ შეიძლება ხალხო დასაშვებია ეს ამბავი? ისედაც ნახევარი საქართველო საზღვარგარეთ ცხოვრობს და დაჩენილ ხალხს არ უნდა არსებობა. ეს ხომ არის დანაშაული, ეს არის დიდი დანაშაული, კაცო. ამდგებს უყენა როგორ შეიძლება, რომ ჩვენი ქართლის მიწა, რომელიც ქართლს არსებებდა და საქართველოს შველოდა, ვიღაცამ წაგართ მას, კაცო. ვინ არის ინვესტორი? რა შეგწირდება ნახევარი საქართველოს მოსახლეობა საზღვარგარეთ არის? დაუძახონ და ჩამოიყვანონ თუ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვემისამარძე 3W გამოკითხვაში. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. საღამო მშვიდობისა, ეთერში ხართ. კალბატონო ნათია, მე ძალიან მაწუხებ საქართველოს ბედი და ქართული მიწათმოქმედება და ქართველი გაწესებულება. გესმით. ქართული მიწათმოქმედება ეკუთვნოდეს გლეხს, ქართულ გლეხს. დიახ. რომელიც ყოველთვის ძლიერი, რომელიც უვლიდა მიწას, უყვარდა დღევანდელმა პრეზიდენტმა და მთავრობამ მიწაც დაავიწყა ქართულ გლეხს, ქართულ ხალხს საერთოდ. თავმოყვარეობაც გაგარგვინა და ყველაფერს ართმევს ნელ-ნელა. მაგათი ხო არ არის ეს ჩვენი საქართველო? მაგათი ხო არ არის მარტო? ჩვენ ავირჩიეთ, ხელფასები დაუნიშნეთ, ყოველგვარი კეთილდღეობა მივეცით და მონებივით გვექცევიან, ესე არ შეიძლება. მე ვწხის ძალიან და ალბათ ყველა ქართველს ვწხის, რომ დაკნინდა ქართველი და განადგურების პირას არის მისული. უნდა გამოვიფხიზლოთ ხალხო, გავახილოთ თვალი, გონება მოვიკრიფოთ, ძალა მოვიკრიფოთ და
მე არა ვარ არც რევოლუციის მომხრე და არც ომის. დიახ. ომის მითუმეტეს, მაგრამ ეს თავრობა, ეს პრეზიდენტი უნდა შეიცვალოს აუცილებლად. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე ამ დროისთვის ჩვენს მონაცემებს მოგახსენეთ. პირდაპირ ეთერში შემოვიდა 21 სატელეფონო ზარი. აკადემიათ მაყურებელს შეკითხვაზე პასუხი არ ქონდა, ხოლო დანარჩენი 20 მაყურებელი თვლის, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას საქართველოში ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს, გამოკითხულთ 93% მიიჩნევს ასევე, რომ ამ მიწებს გლეხები უნდა განკარგავდნენ. 3% თვლის, რომ ხელისუფლება პასუხი შეკითხვაზე არ ქონდა. 2% გამოკითხვა ეთერში რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებათ. გამოკითხვა ეთერში ბრუნდება და მას ასე: როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას? ქართველი გლეხი ხელისუფლება თუ ინვესტორი მაყურებელი? ხაზზე საღამო მშვიდობის აგესმენთ. გამარჯობა. ძალიან პატივსაცემად შილო ვამისმენთ. დიახ. ესე იგი რა ხდება? მიწა რა თქმა უნდა გლეხს უნდა მიეცეს, მაგრამ სანამ არ გვეყოლება ჩვენი არჩეული პრეზიდენტი, ხალხის არჩეული, მანამდე საშველი არ იქნება. მაგი მოსულია სპექტაკლის რევოლუცია. არ იყო ის ვარდების რევოლუცია. ეს დადგა სპექტაკლის შევარდაძემ, ამერიკამ, რუსეთმა გაითამაშეს, მოგიყვანეს ასეთი პრეზიდენტი, რომელიც არის თაღლითი, ხალხის არაფერი არ აინტერესებს, მაგას უნდა თავისი ჯიბე გაიტანოს, გაივსოს და წავიდეს. ეს არის მაგის მიზანი. ამიტომ არ უნდა მოველოდე ჩვენ მაგისგან არაფერს კარგს. მხოლოდ და მხოლოდ მაგი ნებით არ გადადგება, ვერც რევოლუცია უშველის მიტინგები და არ უშველის, იმიტომ რომ თვითონ არ არის მოსული ისე რევოლუციით, ეს მოგვაჩვენა ჩვენ თავი. შევარდაძემ თვითონ თქვა, რომ რაც შეიძლება მაგინეთო, ერთ-ერთ კაცს, დიდ კაცს უთხრა გაშენებაზე მისულა. რატომ უთხრა, მითხარ, გეკითხე. რატომ უთხრა? და ესე იგი რა, ხდებოდ მოწყობილი ხონა ყველაფერი მაგას. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლო გამოკითხვა. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. გამარჯობა. გისმენთ, ეთერში ხართ. ალო, ნათია. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. ნათია. კი ბატონო, გისმენთ. Здравствуйте, я плохо по-грузински говорю. Здравствуйте, можно я по-русски? Можно? Конечно, можно. Натя, да. Вот по вашему каналу более-менее какую-то правду с Грузии можно услышать. Я поэтому звоню. Не звоню на другой какой-то канал. И у меня такой вопрос к вам, если, конечно, прозвучат мои слова в вашем эфире. Да, конечно, они уже звучат. Вы хотите, чтобы Привали, Южная Осетия относилась как-то лояльно, дружески? Да. Вот, по крайней мере, к теперешней власти, к режиму к вашему. Да. Что вы творите со своим народом? А если попадет Южная Осетия в состав Грузии, вы что будете делать с нами? Что будет с нами? Если вы кровь своего народа так пьете и никак не можете насытиться, жажду утолить, кровожадность свою, это что это у вас за президент такой, людоед? Он собственный народ жрет, пьет кровь. А что вы с нами сделаете? Вот. Да, ваша позиция. Можно пойти какие-то разъяснения. Судьбу Южной Осетии, какую можно предвидеть при теперешней власти? Да, от вас какую-то правду. У вас вижу, у самой сердце болит. Правдивые передачи делайте. Но судьба Южной Осетии какова будет? Народ что будет испытывать? Как вы думаете, при смене власти готова ли Южная Осетия говорить с грузинским народом? Да я вам говорю, я люблю, мы любим грузинский народ. Да. И вне Грузии, вне вот этого режима, лучше, ближе для народа Осетии, кто в мире есть. Спасибо огромное вам за звонок. Эс гахта цхинвали дан зари, камоихмаура глехебис. Мир мицабис гақидвис глехебис протест, რომლებიც უკავშირდებოდა, რომელიც უკავშირდებოდა მიწების გაყიდვას გორის რაიონში. მე შეგახსენებ ჩვენი დღევანდელი შეკითხვა შემდეგ ნაირად ჟღერს. ვინ უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას? ქართველი გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. საინტერესოა თქვენი გადაცემა და საინტერესოა თემატიკა. ასაკურველია გლეხი უნდა განაგებდეს, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. კი ბატონო. როდესაც აქცენტი აღებულია ტურისტებზე, უნდა მოვიდნენ მილიონი ტურისტი და ამდენად ფული ხარჯება. გენმოდიფიცირებულ პროდუქტებს რომ ფესავენ. რომელი ტურისტი ჩამოვა? რატო ამ საკითხზე არ არის ლაპარაკი?
ვინ ჩამოვა გენმოდიფიცირებული კარტოფილის და პურის და სიმინდის საჭმელად? ვინმე ფიქრობს საერთოდ ამ თემაზე? ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია გასაგებია, თუმცა დაგისვამთ შეკითხვას. როგორ ფიქრობთ, რატომ შეიძლება გაიყიდა ხელისუფლების მიწა, რომელიც ოკუპირებული ტერიტორიის მოსაზღვრედ არის ფაქტობრივად? Ну, საერთო ჩემი აზრით ეს არის ქართული ხალხისა ხელისუფლების და მთავრობა არ არის ეს. ტერიეს მთავრობა ჩვენი ხალხის. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში შემოსულია 24 სატელეფონო ზარი. აქედან 23 მაყურებელი თვლის, რომ საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას გლეხი უნდა განკარგავდეს. ერთ მაყურებელს პასუხი არ ჰქონდა ამ შეკითხვაზე, რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს. გამოკითხულთა 93 ასევე მიიჩნევს, რომ მიწას ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს. 3% აზრით ეს ხელისუფლებამ უნდა აკეთოს, ხოლო შეკითხვაზე პასუხი თითქმის 2% არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. საღამოშუდობისა. დიახ, გისმენთ, საღამოშუდობისა. უნდა აწარმოოს თავისი მიწა, მოიყვანოს პროდუქტი და სწორედ თქვა ერთმა გამომსვლელმა, რომ მთელ საქართველოს გლეხები აჭმევდნენ და დღეს თვითონ გლეხები არიან გაღატაკებული და გაუბედურებული და იმიტომ გააკეთა ესე ჩუმად, რომ იქიდან აღებული ბული ვითომ ბიუჯეტში შევა ბჯერად, ჩვენ ამისი არ ბჯერა, ისწავა საკუთარ ჯიბეში. Да, амитом არაფრად არ უღირს ამ გლეხს უკვე ცხოვრება. ხო ხედავთ როგორ მათხოვრებივით არიან? გასაგებია თქვენი პოზიცია. ძალიან ცუდი მდგომარეობა, ნათი, ამას რა გამოასწორებს არ ვიცი, ჩემო კარგო. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გთხოვთ ასევე აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა G. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ ეთერში ხართ? ნათია, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. მე ყოველთვის გირეკავთ ხენადა. აი ახლა ამ კადრებს რო უყურე მე, რომელი კადრები ეგა, სადხდება ეს ამბავი მილიცია და პოლიცია რა მოხუცებელებს რო ჯიჯგნის? ეს არის სოფელი ზეღდულეთი გორის რაიონის, რომელიც ესაზღვრება ოკუპირებულ ტერიტორიას. დიდიან ამიწებს, ხო? დიახ, და გლეხები წინააღმდეგობას უწავენ და შესაბამისად. მეორე კიდე ჩემონათია. მე იმ ადამიანს ვენაცვალე მე. დიახ. მართალია, ქართული გული, ქართული კაცი ყველანაირი და მარა ი ვოსი რო ლაპარაკობს, მართალს იძახის ჩემონათია. ძალიან მართალს რო ესე იგი, აი როცა ხედავს რო აი ესე უსორდებიან ჩვენი პოლიცია, უდედმამოდავ, უშობლო შვილები რო იყვიან ხოლმე. აი მოხუცებსა. Ну, რა უნდა იყოს, რომელი აფხაზი მოვადა, რომელი ვას შემოგეთა და რომელი დაგველებრა შეიძლება. ეს მეორე. დიახ. საქართველოში უნდა მოვიდეს ეროვნული ხელისუფლება. ესენი არ არიან ეროვნულები, არ არიან ქართველები. მოდის ამ შემთხვევაში. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას, ქართველი გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? შემდეგი მაყურებელი ამ შეკითხვაზე პასუხით ეთერში, საღამომშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. გალბატონო, ერთი გამოკითხვა. მე ვარ კახეთიდან, მაქვს 600 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების საძოვარი. დიახ, გისმენთ. ეკონომიკის სამინისტროში რამდენი ვიცე, რომ დიაფიქსები ზეროა 4-5 წელიწადში. დიახ. მიდგეს რომ ეს აი ხვა ბიზნეს პროგრამა ყველაფერი წარმოადგენს. და ბოლოს ერთი ღმერთის მიერი კაცი იყო და მითხრა რომ არ მოხდენენ მოდიწი გაან. დიახ. იმიტომ შეუძლია ის სიგარეტზე მოვაჭრეს, რომ ერთი შემდეგ დაამრო. ეხლა მოვიდეს ნებისმიერი გინდა იყო დამეტი პროსო. კახეთში როგორ დაწარმოს ფურმაჭიანზე მეტი პროდუქცია? შეცხოველებო. აბსოლუტურად გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი დღევანდელი შეკითხვა შემდეგნაირად ჟღერს. ვინ უნდა განკარგავდეს, როგორ ფიქრობთ, საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას, ხელისუფლება, ინვესტორი თუ ქართველი გლეხი? ამ დროისთვის ჩვენი ინტერნეტ მონაცემები შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 94% თვლის, რომ ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს ამ მიწას. 3% თვლის, რომ ხელისუფლება, ხოლო 1% შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. პირდაპირ ეთერში მოხერხდა 27 სატელეფონო ზარის მიღება, აქედან 26 მაყურებელი თვლის, რომ ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს ამ მიწას. და გიმაყურებელი ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. რა თქმა უნდა, ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს ქართულ მიწას და საერთოდ ქართველები უნდა ვიყოთ პატრონები, მაგრამ უპატრონო ქვეყანაში ძაღლები, კატები აღარ წკმუიან, ისინი არიან კატის კნუტები წკმუიან საქართველოში და ყვავები. ერთი რა არის, იცი? მე რა მაინტერესებს, ჩვენი მამაკაცები. აი მამაკაცები უფრო, ეხლა ქალები უფრო აქტიურები არიან ვიდრე მამაკაცები და ის პარტიები. სულში რო არიან ჩაფურთხებულები.
ყველანაირად რო აი დაჩემულები რო არიან, ნუ თუ ვერ გრძნობენ, ვერ გრძნობენ ეს ჩვენი ქართველი მამაკაცები, თუ მართლა ქართველები არიან? სად არია, რატო არ წავიდა? ძალიან რო ხელებს იმაშვება ის თარგამაძე და გრიგოლია და ისინი და ტუჩებს რო პრანჭავენ. ამათი ცით ვინ უშველი და? ერთი სტალინის ნაირი და ბერიას ნაირი. თურმე ადრე ღირსები ყოფილა და ასეთი უარგისიერი თუ იყო და გამყიდველები, ამათ უნდა სტალინი. ან სტალინის ნაირი უნდა მოგვევლინოს საქართველოს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მადლობა ზარისთვის. მე ყველა მაყურებელს ხო შეკითხვასთან უფრო ახლოს ისაუბროს თემასთან დაკავშირებით. ჩვენი დღევანდელი შეკითხვა შემდეგ ნაირაჯიღარს. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს საქართველოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას? ქართველი გლეხი, ხელისუფლება თუ ინვესტორი? შემდეგი მაყურებელი ხაზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ნოთია. დიახ, გისმენთ. ამას წინა თქვენ გამოკითხვა ქონდათ, არ მოხსენებს, რომ ეს ახალგაზრდა რეკავდა. წავიდნენ სოფლებში, აიღონ. გუშინ იყო ეს დღე, მე გამახსენდა დღეს ეს ზარ. ანუ მოიყვანონო, რატო არიანო ესეთი შივრები აქ რო ესე ლაპარაკობენ? აი ბატონო, მაგალითი იმისა, როგორ წავლენ ქართველები, როგორ აიღებენ მიწას და როგორ მოიყვანენ იქ მოსავალს. სასოდაობა პირდაპირ ამის ყურებს. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა განკარგავდეს? რასაკვირველია, ხო ჩემი პასუხი გლეხმა უნდა მართოს, რას უნდა ამას ლაპარაკი? და რას ფიქრობთ, რატო შეიძლებოდა ხელისუფლებას გაეყიდა ის ტერიტორია, რომელიც პირდაპირ საზღვარზე ოკუპირებული ტერიტორია? იქ იქ იმდენად უცნაურობა ახლა სიმართლე თუ გინდა გითხრათ, აი ფიქრობდა ვერ მომდა, აი რატო ჭირდებოდა იმ ტერიტორიაზე, ხა სხვა და რო ყოფილიყო კიდე, ხო აი ვერ ვერაფრით ვერ ვიგებ ეს რა ხდება, აი მაინდამაინც იმ ტერიტორიაზე სადაც ისედაც გაჭირებულია ხალხი. გასაგებია თქვენი პასუხი, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზე, გამარჯობა, გისმენთ. ალო, დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობა, გინსულებ. გისმენთ. ალბათ საზიზღრობა ის რაც ხდება დღეს. ეს მარტო მიწები კი არ იყიდება, მარტო გაიყიდა სული. იცით, როდესაც მე ვიყავი, ნუ ჯერ ბავშვი და მე მოზარდი და ესე შემდეგ, თბილისში რო გავიდოდი, გალობა ისმოდა. ყველა ფანჯრიდან, რა ვიცი, ეს პირველი მაისი იყო, 7 ნოემბერი თუ ესე შემდეგ. დღეს ტრადიცია დაერქვა. და დღევანდელი როგორ გითხრათ, იცით, აი კი ბატონო, თუ შევინარჩუნეთ ჩვენი ტრადიცია, ეს мама პაპიდან მოდის, ვიციდან მოდის. მე თბილისში გაზდილი, სოოლაკში მივატოვე სოოლაკი და ვიბრუნდი რაღაც პატარა ნაკვეთი მიცა ავიღე, რომ ჩემი თავი კი არ ვარჩინო, უბრალოდ რომ ამ სიბერის დროს დავიჯერო ჩემი თავის, რომ შემიძლია რაღაცა შევქნა თუ არა. ამასაც გვისპო მენგასო. გასაგები, აბსოლუტურად გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე დღევანდელ მონაცემებს მოგახსენეთ, პირდაპირ ეთერში მოხერხდა 30 სატელეფონო ზარის მიღება, აქედან 29 მაყურებელი თვლის, რომ საქართველოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას ქართველი გლეხი უნდა განკარგავდეს. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს, გამოკითხულთა 94% მიიჩნევს ასევე იმას, რომ გლეხი უნდა განკარგავდეს ქართულ მიწას. 3%-ის აზრით ეს ხელისუფლებამ უნდა აკეთოს. გამოკითხულთა 1%-ს პასუხი შეკითხვაზე არ აქვს, ხოლო ინვესტორისთვის სასარგებლოდ გამოკითხულთა თითქმის 1%-მა მიცხმა. გამოკითხვა ეთერში სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელთა და ადამიანის უფლებათა დამცველთან, ბაკურ ბაკურაძესთან ერთად დაგიბრუნდებათ. გამოკითხვა დაბირებისამებრ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელთა და ადამიანის უფლებათა დამცველთან, ბაკურ ბაკურაძესთან ერთად გიბრუნდებათ. ბაკურ, საღამო მშვიდობისა, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. დიახ ბაკურ, მინდა საუბარი დავიწყო უცნობლად იმ ზარიდან, რომელიც ახლა შემოვიდა ტელევიზიაში. ჩვენ დაგვირეკა მოქალაქე ცხინვალიდან, რომელმაც პირდაპირ განაცხადა ის, რომ თუ მიხეილ სააკაშვილი ამ თავის საკუთარ გლეხებს უკეთებს იმას, რაც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ სატელევიზიო ეთერით ვიხილეთ, ამ იქ იყო კადრები, სადაც სოფელ ზეღდულეთის გლეხებსა და მოსახლეობას და პოლიციას შორის მოხდა შეხლა-შემოხლა, რას უზავს სამხრეთ ოსეთის და სამაჩაბლოს მოქალაქეებს. ანუ, ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივი იყო ეს ზარი. რატომ გაიყიდა, როგორ ფიქრო, მაინდამაინც ის ტერიტორია, რომელიც თქვა ოკუპირებული ტერიტორიის მოსაზღვრედ არის და რატომ და კიდევ უფრო გამწარეს ადამიანები, რომლებიც 2008 წელს ალბათ დამეთანხმები რუსეთ-საქართველოს ომის დროს ისედაც დაზარალებულები იყვნენ? პირველ რიგში, ნათია, მინდა მოგილოცო ის ახალი პროექტი, რომელიც ეთერში გადის და შენს ვაჟკაცობაზე არავის ეჭვი არ ეპარებოდა, მაგრამ ის, რასაც შენ აკეთებ, არის ნამდვილი სამოქალაქო გმირობა და ჟურნალისტური გმირობა.
მე ამ პრობლემას მინდა რომ ცოტა შორიდან შევხედოთ და შევხედოთ იმიტომ რომ ყველა ის საკითხი რომელიც წლების განმავლობაში ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების თუ სამოქალაქო სექტორის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ისმება ხოლმე და საღამოს ეთერებში ძალიან ხშირად ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ ჩემ და სამწუხაროდ ადამიანების ყურამდე თუ მიდის ისინი ღრმად ვერ უფიქრდებიან იმ პრობლემებს როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე მაგალითად რომ 2008 წლის 8 აგვისტოს ავანჯორის შემდეგ ქვეყანა დაკარგა 20% ტერიტორიები ეს პრობლემა ძალიან ძნელად ახსაქმელია ჩვეულებრივი გლეხისთვის ჩვენი თანამოქალაქისთვის რომლის ყოველდღიური პრობლემა სოციალურია ის რომ მაგალითად გაპრიალებულა სააფთიაქში შედის და წამლის ფული არ აქვს რომ შეეძინოს ამდენად როცა არის საუბარი იმაზე რომ დრო იწურება ამ ქვეყანაში და ყოველი დღე ამ ხელისუფლების და ამ რეჟიმის ხელისუფლებაში ყოფნის არის ქვეყნისათვის დამაქცევარი და ის რომ ყოველდღიურად საქართველოს კარგავს ტერიტორიებს ის რომ გარკვეული პოლიტიკური პარტიები და მე მახსოვს ხალბატონი ბურჯანიძის ძალიან სერიოზული ული კამპანია იმასთან დაკავშირებით რომ მამისონის უღელტეხილზე ყოველდღიურად თითომეტრით გადმოდის სხვა ქვეყნის ტერიტორია და ხალხი რომელიც თავის საძინებლის ფანჯრებს აღებდა და ხედავდა საკუთარ მინდვრებს ახლა ხედავენ უცხო ქვეყნის დროშას და მესაზღვრეებს ეს სამწუხაროდ სხვა რეგიონში არის რთულად გასაგები რატომ იწურება დრო და რატომ უნდა გამოფხიზდეს ქართველი ხალხი და ყოველდღიურად რატომ მიდის ტელეეთერებიდან ამაზე პედალირება სწორედ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ასეთ ავანჭურაზე არ წამოაგოს რომელიმე ჩვენი მეზობელი მიხეილ სააკაშვილმა რომლებთანაც ჩვენ უკვე კარგად ვიცით რა ურთიერთობა გვაქვს საგარეო ურთიერთობებზეც მე მინდა ორი სიტყვა ვთქვა რატომ იმიტომ რომ ის კიდევ დასცინის ქართველ ხალხს თუ ვინმე იტყვის რომ რომელიმე გამოკლება ქვეყანაში შეიძლება ვინმეს დაკვეთილი იყოს ხომ არ შეიძლება რომ დღეს ნახით ნათია მიხეიშვილს და მაესტროს და აბრალონ ზუსტად ის ციფრები რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოკითხვის შედეგად დადგა რომ მხოლოდ 5% ქვეყნის მოსახლეობის დღეს საქართველოში ცხოვრობს კარგად 95% ცხოვრობს ცუდად 95%-მა დღეს თქვენს ეთერში თუ არ ცნები 94-ნახევარმა უპასუხა რომ მიწა უნდა ეკუთვნოდეს გლეხს რა თქმა უნდა მიწა უნდა ეკუთვნოდეს ქვეყანაში გლეხს რა თქმა უნდა მიწა უნდა ეკუთვნოდეს იმ ადამიანს რომელსაც ამისი კანონიერი და მორალური უფლება აქვს ეს არის ქართველი კაცი რომელიც მიწაზე მუშაობს და ბაკურ შეკითხვას დაგისვათ მომპატიეთ რომ გაწყვეტინებთ ხშირ შემთხვევაში არაერთხელ მოგვისმენია ხელისუფლების მხრიდან თქვა განცხადებები რომ გლეხები გაზარმაცებულები არიან რომ ბურები უნდა ჩამოვიდნენ საქართველოში მათ უნდა მისცენ თქვა ინვესტიციების საშუალება მათ უნდა მისცენ ქართული მიწის დამუშავების საშუალება მაგრამ დღეს ფაქტობრივად საქართველოს საზოგადოება დადგა ფაქტის წინაშე როდესაც გლეხს რომელსაც მიწის დამუშავება უნდა ამის უფლებას არ აძლევენ. რატომ ხდება ასეთი ურთიერთგამორიცხავი ფაქტები, რატომ ჩნდება ჩვენ სინამდვილეში, როგორ ფიქრობთ? იცით რა, ორმაგი სტანდარტი ამ ხელისუფლებისთვის არ ახალი არის, ეს ყველა ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ როდესაც გლეხები აიძულეს რომ გამგეობაში წასულიყვნენ თავისი ეზოს გადაღმა ტყეში რომ ხემოეჭრათ იმისთვის რომ ზამთარში გამთბარიყვნენ და ამაზე ხმა არ ამოიღეს დღეს აუცილებლად გაუყიდიან სათიბებს აუცილებლად ეს მოხდება და ყოველი დღე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ რეჟიმის ხელისუფლებაში ყოფნის არის ჩვენი ქვეყნის დასასრული იმიტომ რომ ქვეყანა ნამდვილად უფსკუნისკენ არის წასული რაც შეეხება საზოგადოებას რომელიც ამბობს რომ მოდი ვთქვათ რომ დასავლეთი ნიშას გაუპრავა მოკლედ ორი არჩევნები უკაცრავ ჯარგონისთვის იცით რა დღეს რეალურად სხვა მდგომარეობა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნას თუ წავიკითხავთ სადაც მე არც მახსენდება საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდში ასეთი მძიმე დასკვნა და მძიმე მინდა ვთქვა ძალიან მინდა რომ მოსახლეობამ სწორად გაიგოს რაზეა საუბარ. როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტი დასკვნაში გარდა იმ ყველა კადნიერებებისა რასაც ეს რეჟიმი ჩადის ქვეყანაში წერს რომ ქვეყანაში არის შერჩევითი სამართალი ეს არის პირდაპირ თქმა იმისი საქართველოს მოქალაქეებისთვის რომ თქვენ ცხოვრობთ ავტოკრატულ დიქტატორულ პრაქტიკულად ქვეყანაში. იმიტომ რომ დემოკრატიის საფუძველთა საფუძველი გახლავთ კანონის წინაშე ყველას თანასწორობა და როცა შენი პარტნიორი ქვეყანა და ისეთი დემოკრატიული ისტორიის მქონე ქვეყანა, ისეთი დემოკრატიის მქონე ქვეყანა, რომელიც შენ გიწევს ან როგორც ამერიკა რომ გიწევს რომ ქვეყანაში არის შერჩევითი სამართალი, ეს ნიშნავს რომ ქვეყანაში დემოკრატია არ არსებობს. ეს ნიშნავს რომ ხალხმა ხმა უნდა აიმაღლოს. მაშინ როდესაც ამერიკის ელჩი თავისით ავრცელებს საკუთარ საიტზე განცხადებას და ძალიან მინდა ყურადღება მიაქციოს ქართულმა მაყურებელმა რომ ესეთი პრეცედენტი არ არსებობს სოფლიო დიპლომატიის ისტორიაში რომ
ელჩმა თვითონ ჩაწეროს, თვითონ თარგმნოს და სუბტიტრი პრაქტიკულად ნიკაპიდან დაიდოს მთელ ეკრანზე, იმიტომ რომ ხელისუფლება მართავს მედიას და მათ ვერ მოახერხონ მოჭრა. კაშეცკი ზემოთ და ქვემოთ რომ არის შავი ფონი ტელევიზი, ისიც კი თვითონ საელჩომ გააკეთა. ხო წარმოგიდგენიათ რამდენად ეს არის დიპლომატიურ ენაზე პირდაპირი განცხადება, რომ თქვენ ცხოვრობთ ოკუპირებული მედიის ქვეყანაში. Да машин როდესაც ერთ-ერთი წამყვანი ტელეკომპანია, მე არ ვიცი ჩვენმა ჟურნალისტებმა მიაქციეს თუ არა ყურადღება ამას, რომ წერს ყველაზე მაღალ რეიტინგული საინფორმაციო გამოშვება, რომელსაც მთელი საქართველო უყურებს. ახალ შეფუთვაში, ახალ ბადეში პირდაპირ წერია, ახალი ამბები კეთდება აქ, როდესაც იწყება კურიერი. მე მესმის რომ არის ჟურნალისტური ეთიკა და სხვა ეთერში, სხვა ეთერზე არ უნდა ისაუბრო, მაგრამ ნამდვილად კურიერში კეთდება ახალი ამბები. ნამდვილად იყურებს ხელისუფლებისგან მართული მედია იმ ახალი ამბების მხარეს. ნამდვილად არაშუქებს ობიექტურად იმ ამბებს, რაც ხდება ნამ რეალურად ქვეყანაში, ამბებს აკეთებენ სტუდიებში და ამას აჭმევენ ჩვენს ხალხს. ამიტომ არის რომ გლეხები აღმოაჩენენ უცებრო საკუთარი ეზო, საკუთარი მინდორი, საკუთარი ბაღი, უცებ ვიღაცას გაუყიდია თან ისეთ ადგილზე, როგორც არის ოკუპირებული ტერიტორიის სასაზღვრო ზონა. ეს არის ძალიან მძიმე შეფასება საერთაშორისო საზოგადოებისგან და ეს არის პირდაპირი დაცინვა ხელისუფლებისგან ის, რასაც აკეთებს მაგალითად ხელისუფლებისგან მართული მედია, რომ პირდაპირ გიწერს ეთერში, რომ ახალი ამბები კეთდება აქ, კი არ ხდება ქვეყანაში და იმას კი არ ვაშუქებთ. არა, ახალი ამბები კეთდება აქ და ის რომ მიხეილ სააკაშვილი გაყიდის უცხოელზე და ცოტა ხანში ჩვენ გვექნება ჩინური ტყეები, ინდური ისა მდინარეები, ფრანგული ჭალები, არც ერთ ქვეყანასთან რა თქმა უნდა არ მაქვს პრეტენზია, მაგრამ ქვეყანაში ესე მიწა ნამდვილად არ უნდა იყიდება. და ბაკურ არაფერ შემიძლია დაგესვათ კიდევ ერთი შეკითხვა. საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი რეგიონებში მცხოვრობს, საზოგადოება მყავს მხედველობაში, ამბობს რომ სამოქალაქო სექტორს დედაქალაქში რომელიც არის განთავსებული, ასე ვთქვათ, უყურადღებოდ ყავს დატოვებული საქართველოს რეგიონებში არსებული პრობლემები და ეს ადამიანები. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, რომელიც ვთქვათ თბილისში ცხოვრობს, მაგრამ ხედავს რომ გორში გლეხს ართმევენ მიწას? ნათია, მე პირადად ზუსტად ერთი ორი დღეა რაც ჩამოვედი თბილისში და მოვიარე 4 დღის მანძილზე მთელი საქართველო. მქონდა მოსახლეობასთან შეხვედრები, ძალიან საინტერესო ფორმატში, ძალიან საინტერესო იყო ეს შეხვედრები და პირადად მე მათ გადავცემდი ჩემს გამოცდილებას და ჩემს ინფორმაციას და პროფესიულ ცოდნას იმის შესახებ, თუ როგორ უნდა შეებრძოლონ რეჟიმს, როგორ არ უნდა ეშინოდეთ და როგორ მოხერხდება ეს ყველაფერი კანონის ფარგლებში. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ რეჟიმს აქვს ძალიან დამახინჯებული და ამაზრზენი სამართალდამ უამრავი კანონი, რომელზეც ჩვენ არ ვეთანხმებით, კონსტიტუცია პრაქტიკულად ფეხქვეშ გავს გათელილი. მიუხედავად ამისა საქართველო არის ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ დასავლეთის მხრიდან, მიუხედავად ამისა საქართველო არის მსოფლიოს ყურადღების ქვეშ, მხოლოდ იმიტომ რომ რამდენს გაუძლებს ქართველი ხალხი. აი ეს ბოლო ორი დასკვნა ევროსაბჭოში და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის აჩვენებს იმას, რომ სადამდე შეიძლება ქართველმა ხალხმა აიტანოს რა გამძლეობა აქვთ მათ. პირდაპირი ნიშნები მიდის უცხოეთიდან, რომ გამოდით და გააპროტესტეთ და გვერდით დაგიდგებით. არასოდეს არავის არ უნდოდა ამერიკაში ყოველ შემთხვევაში მომხდარიყო ის, რაც მოხდა ეგვიპტეში, მაგრამ როცა დაინახეს ხალხის ნება, როდესაც დაინახეს მათი ერთად დგომა და მათი სურვილი, ბოლომდე უჭერდა ამერიკა მუბარაკს მხარს, მაგრამ როდესაც დაინახეს მყარი ნება ხალხისა, რომ ისინი შიშველი ხელებით გამოვიდნენ ქუჩაში და მოითხოვეს ამ რეჟიმის დასრულება, ეს რეჟიმი დასრულდა. რა უნდა გააკეთოს თბილისში მაცხოვრებელმა ადამიანის უფლებათა დამცველმა? მაქსიმალურად უნდა ეცადოს, რომ დაუახლოვდეს რეგიონს. უღოთ ძალიან მინდა რომ უთხრა რეგიონის მოსახლეობას, თქვენც დაგვიახლოვდით ჩვენ, აუცილებლად მოგწერეთ და მოგვაწოდეთ ინფორმაცია თქვენი კონკრეტული პრობლემების შესახებ. ჩვენ რაც შეგვიძლია ის რომ ვამხილოთ. ჩვენ გავუკეთებთ ორგანიზებას იმას, რომ ვამხილოთ პირდაპირ ის ჩინოვნიკი, რომელიც ხელის მოწერითაც თქვენ ჩამოგერთვათ კერძო საკუთრება, დაგირღვიეს უფლებები, დაგიჭირეს ოჯახის წევრი უკანონოდ. ძალიან გთხოვთ მოგვაწოდეთ ამის შესახებ ინფორმაცია, ხშირ შემთხვევაში დაზარალებულებს ეშინიათ და მე ძალიან მიკვირს, როდესაც ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველო თითქმის ყოველდღე სადღაც არის სუფრაგაშლილი და საქართველოს საგრძნობელო ძალიან ხშირად ძალიან დიდი გრძნობით და ემოციით ითქმება. მოდით 1-2 კვირა მაინც დავანებოთ მაგიდასთან ამის საუბარს თავი და მთელი ჩვენი პროტესტი და მთელი ჩვენი სიყვარული ქვეყნისა მიმართოთ იქით, რომ როგორმე ეს ხელისუფლება გავისტუმროთ, მოვახდინოთ ამის მობილიზება და ვაჩვენოთ მსოფლიოს მყარინება. თქვენ იცით რა ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებში, ალბათ საზოგადოება მიცის. სრული კრახი ქართული საგარეო პოლიტიკის,
ესეთი რამ არ მომხდარა 26 საუკუნოვანი ურთიერთობა მიხეილ სააკაშვილმა მოახერხა, რასაც ვერ უქნა ვერაფერი 26 საუკუნის მანძილზე მილიონმა პოლიტიკურმა პერიპეტიამ ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის საბჭოთა კავშირმა, მათ შორის მეორე მსოფლიო ომმა, მათ შორის შედარებით ფაშისტური გერმანიის უფრო შიგნით შემოსვლა საბჭოთა კავშირში. ვერ მოახერხა რომ საქართველოში ებრაელებსა და ქართველებს შორის გაფუჭებულიყო ურთიერთობა, ეს მოახერხა მიხეილ სააკაშვილმა. და როგორ გონია ვინმეს დღეს ჩვენ მაყურებელს, რომ ებრაელებს სხვა ქვეყნებში არ იჭერენ, ან ებრაელები არ აშავებენ, ან ებრაელები მაგალითად კანონდარღვევას არ ჩადიან, მაგრამ ეს ისე არ ხდება, რომ ისრაელმა დაიწყოს საუბარი შენს მიერ არააღიარებულ შენს ნაწილთან ბაღაფშთან იარაღის მიყიდვაზე. რა თქმა უნდა ეს არ ხდება ხელისუფლების გარეშე, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მძიმე რეალობა ქვეყნის და ყველაფერს აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება იმისთვის, რომ უბრალოდ სრულ იზოლაციაში მოახდინოს ქვეყანა, გაყიდოს ის, რაც გასაყიდია და როცა მათ გაქცევა მოუწევთ, მთელი ეს ფული ქართველი ხალხის ფული, ოღონდ საკუთარ ქართულ მიწასთან და ქართულ სახლთან ერთად წაიღონ სადღაც, სადაც აპირებენ გაქცევას. გასაგებია. ბაკურ, დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ეს გახლავთ ადამიანის უფლებათა დამცველი და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი ბაკურ ბაკურაძე. ჩვენი დღევანდელი შედეგები შემდეგნაირად გამოიყურება. პირდაპირ ეთერში მოხერხდა 30 სატელეფონო ზარის მიღება. აქედან 29 მაყურებელი თვლის, რომ საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას ქართული გლეხი უნდა განკარგავდეს. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს, გამოკითხულთა 94% ასევე თვლის, რომ გლეხი უნდა განკარგავდეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას. 2% აზრით ეს ხელისუფლება მუნდა აკეთოს. 2% ასევე შეკითხვაზე პასუხი არ ჰქონდა. ხოლო არგუმენტებში თია სიჯინავასთან, თია თუთბერიძეს და ეკა ბესელიას დებაცი ხილოთ. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.